სხვა აღმოჩნდა და ამავე რაც ძირითადად დაახლოებით ყველანაირად ცენტრალურში არის კომუნების გარეშე გური მოხდება. ეხლა ეს რაც შეეხება იპეპლებოდა და არის წვიმა. აგროსერვის ცენტრი გაეროს განვითარების პროგრამის ფარგლებში ახორციელებს ფერმერთა სწავლება კონსულტირებას. დღეს ახალშენის მოსახლეობას შევხვდით. თემები არის აგროვადების შესაბამისად საგაზაფხულო საშემოდგომო სამუშაოების, მოსამზადებელი სამუშაოებისათვის დაგეგმარება. სოფლის მეურნეობის მისწრაფებულობა პროგრამა აქვს გამოცხადებული ნერგების მიწოდებაზე. ეხლა მიმდინარეობს შესყიდვის პროცედურები, როგორც კი გამოვლინდება გამარჯვებული, შეღავათიან ფასად მიეწოდებათ ნერგები. ძალიან კარგია ეს ინფორმაცია, მნიშვნელოვანია სოფლის მეურნეობისათვის, მაგრამ შედეგი რა აქვს? კი, წამალს ვიყიდით, არ არის პრობლემა, გვეუბნებიან რომ იყიდება მაღაზიაში. ვიყიდით წამალს, მაგრამ რითი შევწამლო? რითი ტექნიკა ხო ჭირდება ამის შეწამლვას? არაფერი არ გაგვაჩნია ჩვენ სოფელს, ამხელა სოფელს არაფერი არ გაგვაჩნია, არავითარი ტექნიკა რომ შევწამლოთ და არავითარი რამე.